ღიაცის ქვეშ დარჩენილი ექვსშვილიანი ოჯახი დახმარებას ითხოვს. ქადიძეები ყოფილი 53 ბატალიონის ტერიტორიაზე უნებართვოდ ჩასახლებულებს მას შემდეგ შეუერთდნენ, რაც ქირის გადახტა ვეღარ შეძლეს. აღმოჩნდა, რომ ტერიტორია, რომელიც მათ დაიკავეს, უკვე სხვას ჰქონდა მისაკუთრებული. მრავალშვილიან ოჯახზე პასუხისმგებლობას არავინ იღებს. დავა სახელმწიფო ტერიტორიებისთვის. ნახეთ თამარ კიკნაძის რეპორტაჟი. ქადიძეების ექვსშვილიანი ოჯახი ღიაცის ქვეშ მეხუთე ღამეს ათევს. მცირეწლოვან შვილებთან ერთად ცოლ-ქმარმა თავი ოცნების ქალაქს შეაფარა. არი მოხუცი ქალი, რომ ცხოვრობდნენ აქერაებში და შეაწუხა ხმაურმა და მთხოვა, რომ დაცალეობინაო. რომ თხოვა ერთი თვე ზუსტად ვიარე, ვერსად ვერ ნახე. ყველა მიცნობს მე და რომ ბევრი ვაღნები და მაგიტომ არ უნდებიან რომ ხმაური და რაღაცა. შენობას, რომელსაც თავი შეაფარეს, არც კარი აქვს და არც სახურავი. ესეც იმიტომ შეარჩიეს, რომ მეზობლების ინფორმაციით ფართობის მფლობელი ბოლო ერთი წელია არ გამოჩენილა. სოციალურად დაუცველ ექვსშვილიან ოჯახს ყოფილი 53 ბატალიონის ტერიტორიაზე უნებართვოდ ჩასახლებულები ალტერნატიული ფართობის შესყიდვას 1500 ლარად სთავაზობენ. სადარვი არა ვერ ვნახე და აგერ ახლობელმა მითხრა, რომ ერთი წელი არ ცხოვრობს, ვინმე არ დაგვინახე აქანე ამ აგერ ამ ინაში. და შემოვედი. შემოვედი თუ არა დაურეკიათ ქალბატონიზა და ასე და მოსულა, რომ ეს ჩემი აუ და რა ვიცი, თხოვ თავრობას, რომ მომაქციოს ყურადღება, საწევიდე არ ვიცი. საცხაეგია იყიდება და ფული სად მაქვს, მე რომ ვიყიდე. იყიდება, იყიდია რამდენი აკასაყი. ქოხები. მიწები ხარიან. ხადიძეებს გვიან ღამით დაკავებული ფართობის დაცლა მოსთხოვეს. წალკიდან ის ოჯახი დაბრუნდა, ვინც ერთი წლის წინ ტერიტორია მიითვისა და კედლებიც ამოაშენა. იმის შიშით, რომ ტერიტორიას აღარ დატოვებენ, ნანი ხოზრევაინძეს მათი შენობაში დროებით შეფარებისაც ეშინია. ერთი წელია, რომ ეს ფართი არის ჩემი. ღიაცის ქვეშ ბაღანა აქ პოლზე ითენებდა ღამეს. მომიგდა ეს კაცი, ქრივი ქალი, იმ წუთას წახვა სადმე. ჩემი ოთახი დამიბრუნონ მე და უნახონ იმას მისი ოთახი. ქალაქის მერია ოჯახს ვერაფრით ეხმარება. გიორგი ერმაკოვი სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებზე მიუთითებს, რომლითაც ყველა სოციალურად დაუცველი ოჯახი სარგებლობს. მერს ამ ეტაპზე წარმოუდგენლად მიაჩნია თავისუფალი დემოკრატების ინიციატივაზე მუშაობაც, რომელიც ექვსშვილიანი ოჯახების ბინით უზრუნველყოფას ითვალისწინებს. იქ არის შესაბამისად გათვლა გაკეთებული, ვთქვა, ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, რა ოჯახებია, რამდენი ხანი ცხოვრობენ ეს ოჯახები, ვთქვა, ბათუმში, თორე ჩემი სურვილი ისიც იქნება 4-შვილიან ოჯახსაც და 5-შვილიან ოჯახსაც, 5-შვილიან ოჯახსაც მიეცეს ბინა, მაგრამ ამის წინა საარჩევნოდ გაკეთება და ესე რაღაც გაუაზრებლად და დივიდენდების დაწერის მიზნით ამას ხელისუფლება არ აკეთებს. მე ახლა დავინტერესდები, როგორც კი მივალ მერიაში, უშუალოდ ამ ოჯახი და თუ აქვს რაიმე დახმარება აღებული და რაც შეგვეძლება მაქსიმალურად დავეხმარებით. იმის გამო, რომ წვიმიან დღეებს ღიაცის ქვეშ ატარებენ, ბავშვები სკოლაში ვერ დადიან. პატარებს მშრალი არც ჩასაცმელი აქვთ და არც სახელმძღვანელოები.